არსენალის მთა ღამით ეროვნულ გალერეაში გამოფინეს ფიროსმანის უნიკალური ნახატის ნახვა ერთი კვირის განმავლობაში შეგეძლებათ მთლიანად უფასოდ. ექსპოზიცია კიდევ 6 თვის განმავლობაში იქნება. ნახატი, რომელიც 2015 წლის 1 ივნისს ბიზნესმენმა ბიძინა ივანიშვილმა კრისტის აუქციონზე შეიძინა, მფლობელის გადაწყვეტილებით საქართველოს გადაეცა საჩუქრად. ფიროსმანის ნამუშევარი დღეს კულტურის მინისტრმაც ნახა. ძალიან მიხარია ის, რომ როგორც სპეციალისტები მეუბნებიან, ეროვნული მუზეუმის პრაქტიკულად იდეალურ მდგომარეობაში არის ეს სურათი და მიუხედავად იმისა, რომ კოლექცია საკმაოდ მდიდარი არის ფიროსმანის ნამუშევრების, ეს რა თქმა უნდა ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მატება არის. ეს სურათი პირველად სწორედ ამ დარბაზებში იყო გამოფენილი 1919 წელს და აი ამდენი ათწლეულის შემდეგ 96 წლის თავზე ისევ უბრუნდება ამ სივრცეს, ისევ უბრუნდება საქართველოს და ყველა მოქალაქეს ამ ქვეყნის თუ სტუმარს შეუძლია მობრძანდეს და დატკბეს ამ არაჩვეულებრივი სურათით.